ხუთ ვარსკვლავიანი ღვინის ბრენდი მიეკუთვნება ახალგაზრდა ბრენდების ჯგუფს, როგორც 3-დან 5 წლამდე ითვლება ახალგაზრდა ბრენდება და როგორც მის ეტიკეტზე მინიშნებული ხუთი ვარსკვლავი მიანიშნებს სწორედ იმ სპირტების ასაკს, რომლებიცგანაც ის დამზადდნენ. ხა საინტერესო რა არის? ორდინარული, ანუ ახალგაზრდა ბრენდების დამზადებისას არ აქვს მნიშვნელობა სპირტის ადგილწარმოშობას. ნებისმიერი საქართველოსში მიღებული სპირტისგან შეიძლება ისინი დამზადდნენ. და შემდგომ სამარკო ბრენდებში აუცილებელია გარკვეული ადგილწარმოშობის იყოს სპირტი. ხუთვარსკვლავიანი ბრენდისადმი არ არის წაყენებული მაინდამაინც ძალიან დიდი მოთხოვნები. რაც თავარია, უნდა იგრძნობოდეს, რომ არის დამზადებული ღვინის სპირტისაგან, უნდა იყოს უკვე, აი აქ უკვე ჩნდება ხუთწლიან სპირტებში, უკვე ჩნდება სადღაც შორს, მაგრამ ჩანს მაინც მუხა. მუხა ისმის. მუხა იჟანგება, დაჟანგული მუხა ისმის, დაჟანგული ფენოლები ისმის და მდიდარია ზაუშად 3-წლიან ან 4-წლიან სპირტთან შედარებით, უფრო მდიდარია მისი ბუკეტი არის. უდაოდ მდიდარი, აი ძალიან, იცით, აი დახუნძლულია რო იტყვიან ყავილოვანი და სხვადასხვა ხილის არომატებით, განსაკუთრებით ქლიავის არომატი გამოირჩევა. როგორც მოგახსენეთ, ხუთწლიანი სპირტებისაგან მზადდება ხუთ ვასკლავიანი ბრენდი. სწორედ წარმოდგენილი ხუთწლიანი ბრენდის სპირტი, რომელიც მიღებული არის ვარციხის ზონიდან, ციცკაც ოლიკაური ჯიშის ყურძნისაგან. და დააკვირდით, ალბათ შეამჩნევთ რა განსხვავება სპირტის ფერსა და უკვე მზა ბრენდის ფერს შორის. Ну, რა თქმა უნდა, ბრენდის დამზადებისას სპირტს ემატება შერბილებული წყალი, ემატება გარკვეული რაოდენობით კარამელიზებული შაქარი, ეგრეთ წოდებული კოლერი. Ну, ეს ცალკე თემა, ძალიან რთული პროდუქტებია, დამზადებას გარკვეული სჭირდება სქემები და შედარებით ძველ ბრენდებთან, ახალგაზრდა ბრენდებს, 3-წლიანს, 4-წლიანს და 5-წლიანს შეფერვა უფრო ღია აქვს. მათი ფერის ეტალონი არის სადღაც მუქი ჩალისფერიდან ღია ოქროსფერამდე. როგორც მოგახსენებთ, ბუკეტი არის ძალიან მდიდარი, ძალიან სასიამოვნო და გემოზე არის რბილი. ტოვებს სასიამოვნო გემოს მირთმევით შემდეგ და რაც თავარია, ძალიან სწრაფად იგრძნობს მთელი ორგანიზმი მის სიმხურვალეს და მის დადებით მხარეებს. ეს ის ბრენდია, რომელიც ძალიან კარგ კომფორტულ ატმოსფეროს შეგიქმნით ნებისმიერ თქვენს სამეგობრო წრეში. საკმაოდ მდიდარი ბრენდია და მე გირჩევთ, რომ გაგემოთ, მაგრამ გახსოვდეთ, რომ დიდი რაოდენობით ბრენდის დალება არ არის მიზანშეწონილი, იმიტომ რომ ბრენდი ძალიან მაღალ ექსტრაქტული სასმელია და შეიძლება შეგაწოფოთ. ამიტომ ბრენდი უნდა შეისვას მცირე დოზებით, დიდი ხნის განმავლობაში, სასიამოვნო ატმოსფეროში და თვითონ თავისი თვისებებით განგაწყობთ, საუბროთ და გაგახსენებთ ხოლმე ხოლმე დადებით მოვლენებს.